გამარჯობა. ხაზზეა კირა. ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უყუროთ ანიმეებს ყოველგვარი შემაწუხებელი რეკლამების გარეშე ანიმე TV.gz-ზე. უპირველეს ყოვლისა, მინდა მცირედი წინასიტყვაობა გავუკეთო ამ ყოველივეს. ვინაიდან ჩვენს სამოყვარულო საიტს არ გააჩნია საკუთარი სერვერი, სადაც შეინახავდა ანიმეებს, ვიყენებთ ინტერნეტ სივრცეში არსებულ უფასო საშუალებებს, რომლებიც თავის მხრივ სარგებელის მისაღებად თავიანთ პლეიერებზე რეკლამებს ანთავსებენ. ახლა კი ამ პრობლემის გადაჭრაში დაგეხმარებით. კომპიუტერის შემთხვევაში საძიებო ველში პირდაპირ წერთ ამ სიტყვებს. თუ ვერ მოძებნით, აღწერაში მითითებული იქნება შესაბამისი ბმულები. შემდეგ უბრალოდ დააინსტალირებთ ნებისმიერ თქვენთვის სასურველ ბრაუზერში, ეს იქნება Opera თუ Google Chrome. აღსანიშნავია, რომ ბრაუზერ Opera-ს თავადაც აქვს ჩაშენებული რეკლამების ბლოკირება, რომლის გააქტიურებაც შეგიძლიათ პარამეტრებიდან. როგორც ხედავთ, ანიმეები წარმატებით გაეშვა ყოველგვარი შემაწუხებელი რეკლამის გარეშე. რაც შეეხება მობილურის მომხმარებლებს, თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ AdBlock ბრაუზერი და იქიდან უყუროთ ჩვენს საიტს. ახლა კი დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.